ბორჯომში ვართ, აგერ ბავში მარტოა და ვარჯიშობს. ეხა მივალ და ბუცე დავაჩელენჯებ. დაგირეკა რა ხა. 5-დან 3-ს რო გავჩდები, აი ამ ბუცებს გაჩუქებ. მოდი, 5-დან ბიჭო, ხუთივე ჯერ გავჩდები, ვინაა ეს ბიჭო. პირველი შეტევა. წავიდა, წავიდა, წავიდა. აა 1-0-ია, ჯასა იგებს მეორე შეტევა. წავიდა. ო! მე მგონი გაგსა. არა, ნუ. 2-0 მესამე შეტევა იგებს ჯასა. გაცდომა იყო, გაცდომა იყო. აიგრე ბიჭო, გავცდი. აზი არაა თამაში. 2-1 მეოთხე შეტევა, წავიდა. ჩქარი ფეხი აქვს რა, აი ძალიან ჩქარი ფეხი აქვს რა. 2-2, გადამწყვეტი შეტევა წავიდა. რა ბეჭი აქვს, რამხელა ბეჭი აქვს. ჯარიმა იყო, მე მგონი. ჯარიმა იყო, წავიდა. ბიჭო, არ იყო ხო ე? დაწერეთ კომენტარებში ჯარიმა იყო თუ არა და ეს ბუთს შემითმევ. თუ 1000 კომენტარი დაიწერება, რომ ჯარიმა არ იყო, ეს ბიჭი მოიგებს აი ამ ბუთს.